დღეს ვაპირებდი ლექსის დაწერას. დღეს ვაპირებდი დაწუნას გვირგვინის. მკვდარი კაცივით ნისლი ჩაწვება ხევში და მერე ჩუმად მიცინის. გადაიფიქრეს ჩემი წაყვანა. სიკვდილს გაუჩნდა გულზე იარა. მიწას არავინ არ გამაკარა და შავი მთები გადაიარა. ჯერ ვალი დამრჩა შენი თვალების. სადღაც მილიონ კოცნაზე მეტი და მერე ისე გავიპარები თუ მოგინდება არაფერს მეტყვი. დღეს ფეხში შველი მიუყვები შარას. ხანდახან ასეც ხდება ძვირფასო, როცა ტერფებით აღვიქვავ ქალაქს. შანსი არ არის, არ დავიძახო რომ ჩემი ქვეყნის შვილი ვარ მარტო. სწორედ იმ ქვეყნის, სადაც გიპოვე სავდა თანდათან ალკოჰოლს ვათრობ, მივდივარ კართან ვარდებს გიტოვებ, თვარე ულესავს ჭიუხებს ეშვებს და მწყევარივით ღამეც მიკივის, მე თუ გადავრჩი მომავალ წელსაც, მაშ არ არსებობს ჩემი სიკვდილი.